ქართული ოცნების ოფისში 2017 წლის 21 სექტემბერს ჩაწერილი ინტერვიუს დროს ადგილი არ ჰქონია მახას მიქელაძის მხრიდან ჩემს პროვოცირებას და აღნიშნული ფრაზა იყო სპონტანურად გამოთქმული მოსაზრება, რომელიც იყო მხოლოდ და მხოლოდ ჩემი მოსაზრება, რაც მიზნად არისახავდა მახას მიქელაძის როგორც პიროვნულ, ისევე პროფესიული პატივისა და ღირსების შელახვასა და მის შეურაცხყოფას. Goris Meris პირველ მოადგილეს სიტყვები უკან მიაქვს. Ტელეკომპანია თრიალეთის ჟურნალისტს ის საჯაროდ პროვოკატორს და ცილის მწამებელს ეძახდა. ახლა კი სასამართლომ გელა კაპანაძის დააკისრა მალხას მიქელაძის მისამართით გაკეთებული განცხადებების უარყოფა. კოტე თავზარაშვილის მოადგილემ ბოდიში ჟურნალისტს იმ ინტერვიუს გამომოუხადა, რომელიც მედია საშუალებებით გავრცელდა. საქმე ეხება 2017 წლის 21 სექტემბერს გასულ სიუჟეტს, რა დროსაც გელა კაპანაძე გამგებლის პირველი მოადგილის თანამდებობა ასიკავებდა. ჟურნალისტმა ის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება შეამხილა. შედეგად კი კაპანაძემ მიქელაძის მიმართ ცილის მწამებლური განცხადებების გაკეთება დაიწყო. ჟურნალისტმა კი სამართლებრივი დავა. მალხას მიქელაძეს იმედი აქვს, რომ გორის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება სხვა თანამდებობის პირებისთვის სიგნალი იქნება და ჟურნალისტების მისამართით ცილის მწამებლური განცხადებების შეწყდება. გელა კაპანაძის ინტერვიუში და ქართლის საინფორმაციო ცენტრმა მოგვაწოდა. ძალიან სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ბატონი გელა კაპანაძე მოეგო გონს და მან უკან წაიღო ის ცილის მწამებლური განცხადებები და თავისი სიტყვები, რომელსაც ისაკეთებდა გასული წლის სექტემბერში და ოქტომბერში. შეიქმნა პრეცედენტი იმის, რომ საჯარო მოხელე მაღალი თანამდებობის პირი ვეღარ გამოვა და თიც გაიშვებს ჟურნალისტისკენ და დააბრალებს რასაც უნდა. ეს არის ძალიან მისასალმებელი. რა თქმა უნდა, მეორე ნაწილზე, მე სასარჩელო მოთხოვნის მეორე ნაწილზე მე ვთქვი უარი იმის გამო, რომ ბატონი გელა კაპანაძე გამოიწერდა მე პრემიას, დანამატს და ასე შემდეგ. ეს პრემია და დანამატი გამოიყოფოდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან და მოაკლდებოდა იმ მოსახლეობას, რომელმა მოსახლეობამაც აირჩა ქართული ოცნება. და ამიტომ ვთქვი მე ამაზე უარი. მალხას მიქელაძე მაღალი თანამდებობის პირს ორ საკითხში ედავებოდა. ერთი მისი განცხადებების უარყოფა, ხოლო მეორე მორალური ზიანის მიყენებისთვის ფინანსური ანაზღაურება, რაზეც ჟურნალისტმა უარი განაცხადა. ტელეკომპანია თრიალეთის ჟურნალისტის ინტერესებს სასამართლოში ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი იცავდა. მოგეხსენებათ, რომ მქონდა ორი ძირითადი სასარჩელო მოთხოვნა. ეს იყო გელა კაპანაძის მიერ მომხდარი იყო იმ ცილის წამებლური ინფორმაციის უარყოფა, რომელიც მან გაავრცელა მალხას მიქელაძის მიმართ. გარდა ამისა, ვითხოვდით მორალური ზიანის ანაზღაურებას სასამართლოს მოსამზადებელს ხდომაზე. გელა კაპანაძე გამოხატა თანხმობა, რომ დაეკმაყოფილებინა ჩვენი ძირითადი მოთხოვნა, ანუ რაც იყო ეს ცილის წამებლური ინფორმაციის უარყოფა, ხოლო ჩვენი მხრივ უარი ვთქვით ჩვენს მეორე მოთხოვნაზე, მატერიალური ზიანის ანაზღაურებაზე. დღეს გელა კაპანაძემ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ აღასრულა სასამართლოს გადაწყვეტილება და უარყო ის გავრცელებული ცილის წამებლური ინფორმაცია, რომელიც მან მალხას მიქელაძის მიმართ გაავრცელა. მას შემდეგ, რაც მალხას მიქელაძემ გელა კაპანაძე ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება შეამხილა სამართლიანი არჩევნების და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიმართვაზე სასამართლო მის ადმინისტრაციული წესით დააჯარიმა. ამ ყველაფერს დაერთო ის, რომ გამგებელმა ჟურნალისტის შეურაცხყოფისა და ცილის მწამებლური განცხადებებისთვის სამსახურიდანაც გაათავისუფლა. დღეს კი გელა კაპანაძემ გორის მერის მოადგილემ თავისი სიტყვები უარყო და თქვა, რომ მისი განცხადებები ტყუილი იყო.